საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორის აკადემიკოს დავით გურგენიძის მხარდაჭერით, ქრისტიანული კულტურის კვლევითი ლაბორატორიის ინიციატივითა და ნოდარ ტაბიძის კლუბის, ასევე საინჟინრო ეკონომიკის, მედია ტექნოლოგიებისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის ორგანიზებით, სტუდენტები იოანე ზოსიმეს უნიკალური ხელნაწერის გასაცნობად საქართველოს ეროვნულ მუზეუმს ეწვივნენ. ეროვნულ მუზეუმში ვიზიტს შემეცნებითი ექსკურსიის დატვირთვა ჰქონდა. Ჩვენ ვართ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები. Დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით საქართველოს ეროვნულ მუზეუმში, სადაც მოვინახულეთ იოანე ზოსიმეს უნიკალური ხელნაწერი, რომელიც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ჩამოაბრძანა საქართველოში. Და ყველას ვურჩევ სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებსაც, რომ მოვიდნენ და ნახონ ეს უნიკალური ღირსშესანიშნაობა და გაიგონ ქართული ქრისტიანული პირველსაწყის შესახებ. ამ უნიკალური შესაძლებლობისთვის ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორს, ბატონ დავით გურგენიძეს და ეროვნული მუზეუმის ადმინისტრაციას. დღეს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები ვეწვიეთ საქართველოს ეროვნულ მუზეუმს. ჩვენ მოგვესა შესაძლებლობა გვენახა ბიძინა ივანიშვილის მიერ ჩამოტანილი იოანე ზოსიმეს ხელნაწერი და ყველას მოუწოდებ, ყველა ქართველ სტუდენტს, დიდ თუ პატარას, რომ აუცილებლად ეწვინონ საქართველოს ეროვნულ მუზეუმს და იხილონ ეს საუკეთესო ძეგლები, რომელიც ჩვენი სიამაყეა. ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენ რექტორს, ბატონ დავით გურგენიძეს, რომელმაც მოგვცა შესაძლებლობა გვენახა ეს საოცარი ძეგლები. ქრისტიანული კულტურის კვლევითი ლაბორატორია რექტორის მხარდაჭერით მუდმივად ატარებს გასვლით ღონისძიებებს, რომლის ძირითადი მიზანია სტუდენტებს შორის ფუნდამენტური ეროვნული ღირებულებების ჩამოყალიბება და დაცვა.